საქართველოში COVID-ინფიცირების 5,729 ახალი შემთხვევა გამოვლინდა გამოჯამრთელდა 2,082 პაციენტი, კიდევ 36 COVID-ინფიცირებული გარდაიცვალა. ეპიდემიოლოგების განცხადებით, ქვეყანაში ეპიდიაფეთქების მეხუთე ტალღა უკვე დაწყებულია, ისინი ნოემბრის თვეში მდგომარეობის კიდევ უფრო გაუარესებასაც აანონსებენ, მიზეზად კი ქვეყანაში ვაქცინაციის ტემპის ვარდნას ასახელებენ. ჯანდაცვის საკითხებში ექსპერტის დევიდ აბიძის განცხადებით, ქვეყანაში იმდენად მძიმე მდგომარეობა, რომ ეპიდვითარების შეფასებას აზრი არ აქვს. ეპიდემიოლოგიური სიტუაციის ამ მომენტში შეფასებას უკვე აზრი არ აქვს. იმდენად მძიმე მდგომარეობა ისეთი მასობრივი შეხვედრების შემდეგ, როგორიც თბილისში ტარდება და ასე შემდეგ, ეს აუცილებლად თავის შედეგს გამოიღებს, აცხადებს დევიდ აბიძე. მედიკოსების განცხადებით, აუცილებელია მოსახლეობა სასწრაფოდ ჩაერთოს იმუნიზაციის პროცესში, პარალელურად დაიცვან არსებული რეკომენდაციები. წინააღმდეგ შემთხვევაში სპეციალისტები COVID სტატისტიკის მკვეთ ზრდას და მის თანმხლებს სირთულეებს აანონსებენ. მომართვიანობა სხვა ინფექციების გამო გაიზარდა, რადგან სეზონური ვირუსები დაიწყო და ტვინდემია ნამდვილად სახეზეა. დაწყებულია მეხუთე ტალღა, რადგან შემთხვევების რაოდენობა კატასტროფულად მომატებულია. ვფიქრობ, მეხუთე ტალღა უფრო მძიმე იქნება. ამის შესახებ ციციშვილის ბავშვთა ახალი კლინიკის სამედიცინო დირექტორმა მაია ჩხაიძემ განაცხადა. დელტა შტამთან გასამკლავებლად სახელმწიფოები რეგულაციების გამკაცრებას აგრძელებენ, მათ შორისაა ლატვია, სადაც კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევების მატების გამო 21 ოქტომბრიდან 15 ნოემბრამდე ლოკდაუნი ამოქმედდება და კომენდანტის საათი დაწესდება. ბრიტანეთში კორონავირუსის შემთხვევების ზრდის გამო ექსპერტები მომავალ თვეებში დამაიმედებელ პროგნოზს არ იძლევიან. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ინფიცირების შემთხვევები 15%-ით, ხოლო გარდაცვალების სტატისტიკა 8.5%-ით გაიზარდა. ინფიცირებისა და გარდაცვალების მაღალი დღიური მაჩვენებელი შენარჩუნებულია თურქეთსა და რუსეთში. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 5,729 ახალი შემთხვევიდან სამეგრელო ზემოსვანეთში 412 შემთხვევა დაფიქსირდა. ფოთში გასული 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის 48 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ფოთის ევექსის COVID კლინიკაში 40 პაციენტი მკურნალობს, ხოლო ფოთის ცენტრალურ საავადმყოფო მომენტში 48.